ჰააგაზე საუბრისას აუცილებლად მინდა აღვნიშნო გამორჩეული და უნიკალური არქიტექტურა. აქ ცათამბჯენებს ნამდვილად ვერ შეხვდებით. ქალაქის დიდი ნაწილი დაბალსართულიანი ულამაზესი სახლებით არის გამორჩეული. ძველი აგურის შენობები, მოვლილი ფასადები და 3-4 სართულიანი სახლები ჰააგას განსაკუთრებულ ევროპულ ხიბლს ანიჭებს. ამ ქალაქში მთავარი აქცენტი ადამიანებისთვის კომფორტულ გარემოზე კეთდება. ამიტომ ქუჩები ფართოა, უბნები მშვიდი, ხოლო შენობები ბუნებასთან ჰარმონიულად არის შერწყმული. მაგრამ ჰააგის ყველაზე დიდი სიმდიდრე მხოლოდ არქიტექტურა არ არის. ქალაქი ფაქტობრივად მწვანე ოაზისს გავს. ყველგან პარკები, ტყეები, ბაღები და გამწვანებული სივრცეებია. ზოგჯერ ისეთი შეგრძნება გრჩება თითქოს დიდ ქალაქში კი არა, ბუნებასთან ახლოს, მშვიდ და მყუდრო დასახლებაში იმყოფები. სწორედ ეს ბალანსი ისტორიულ არქიტექტურასა და ბუნებას შორის ჰააგას ევროპის ერთ-ერთ ყველაზე სასიამოვნო და საცხოვრებლად მიმზიდველ ქალაქად აქცევს. არხის გენერალური სპონსორია არქი, ნომერ პირველი დეველოპერი საქართველოში. არქი რივერთაუნის საცხოვრებელი კომპლექსი თბილისის პრესტიჟულ უბანში, დიღომი 8-ში მდებარეობს. ესაა დახვეწილი არქიტექტურისა და დიზაინის პროექტი, რომელიც დაბალი განაშენიანებისაა და იდეალურად ერწყმის გარემოს. პროექტი აერთიანებს ხუთსართულიან საცხოვრებელ შენობებს, ღია აუზს, სპას, ფიტნეს დარბაზს და რაც მთავარია, 5000 კვადრატულ მეტრზე გადაჭიმულ გამწვანებულ ეზოს.